დედაქალაქში რეკრეაციული სივრცეების განვითარება თბილისის მერობის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის საარჩევნო პროგრამის ერთ-ერთი პუნქტია. სალიკო უდუმაშვილი განსაკუთრებულ ყურადღებას ყოფილი იპოდრომის ტერიტორიას უთმობს. ის არ გამორიცხავს, რომ ქართულ ოცნებას ამ სივრცეზე მშენებლობის ნებართვის გაცემას ურდეს. აუცილებლად უნდა გავაკეთო მოციქულის შადრევანი, რომელიც აი თელის ორი საათის განმავლობაში ღამე რო იქნება, რაღაც სანახაობრივი რო იქნება. ყოფილი იპოდრომის ტერიტორიაზე თბილისის ცენტრალური პარკის მოწყობას თბილისელებს ზალ უდუმაშვილი თბილისის მერად არჩევის შემთხვევაში პირდება. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ფიქრობს, რომ 34 ჰექტარი ტერიტორია, რომელიც თბილისის ცენტრში ახლა ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის, დედაქალაქის მთავრობამ უნდა გამოისყიდოს და რეკრეაციული ზონა გააშენოს. უდუმაშვილის გასვლით იპოდრომის ტერიტორიაზე ცენტრალური პარკის მოწყობას წელიწად ნახევარი დასჭირდება. ჰაერით და ჟანგბადით თბილისი მარაგდება და იპოდრომიდან. თუმცა დღეს ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ აქ ყველაფერი გაჩანაგებულია და ეს ტერიტორია მთლიანად ეკუთვნის ერთ ადამიანს, ბიძინა ივანიშვილს. მაინც ყოველდღურად უამრავი თბილისელი ამოდის აქ იმისთვის, რომ ან ისეირნოს, ან ივარჯიშოს. ძალიან დიდი საშროება არსებობს იმის, რომ ამის საშუალებაც მალე არ გქონდეს და აქ რაღაც კინაბეტონის კონსტრუქციები ჩაიდგას, მოლიგი ბიზნეს ცენტრი გაკეთდეს, ან კორპუსები აშენდეს და საერთოდ დავკარგოთ ეს სივრცე. გამარჯვების შემთხვევაში ერთ-ერთი პირველი ინიციატივა რაც იქნება დავაყენებ საკითხს თბილისის იპოდრომის გამოსყიდვის შესახებ. ეს უნდა იყოს თბილისის ცენტრალური პარკი, სადაც ყოველდღურად ათასობით თბილისელი ამოვა იმისთვის, რომ დაისვენოს საკუთარ ოჯახებთან ერთად. ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი არ გამორიცხავს, რომ ხელისუფლებამ ყოფილი იპოდრომის ტერიტორიას, რომელიც ახლა რეკრეაციული ზონის სტატუსით სარგებლობს, ეს სტატუსი შეუჩეროს და აქ მშენებლობის ნებართვა გასცეს. ეს ამ ხელისუფლებისთვის არ არის პრობლემა, რომ შეცვალოს. აი მაგალითად სოლოლაქს მოგიყვანთ, მე სადაც პავანარო თბილისი შენდება, იქაც იყო რეკრეაციული ზონა, ერთ დღეში საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება და შეცვალა ზონის სტატუსი და იქ მშენებლობის ნებართვა მიიღო ავტომატურად ბიძინა ივანიშვილმა. არავინ არ არის დაზღვეული, რომ ხვალად ზუსტად ასე მოხდება აქ და რეკრეაციული ზონა შეიცვლება სხვა სტატუსით და აქ მიეცემათ შემოიყვანონ ძიმე ტექნიკა და მშენებლობები დაიწყონ. ამიტომ ეს უნდა აიღოს თბილისის მთავრობამ თავის თავზე, რომ თბილისს დაუბრუნოს იპოდრომი, რომ არავინ აღარ შეეხოს ამ ტერიტორიას. თბილადო თქვა ძალიან სასაცილოა და არავის არ შეერა. იპოდრომის ცენტრალურ პარკად გადაკეთების პერსპექტივას ვერ ხედავს თბილისის მოქმედი მერი. დავით ნარმანია ზალ უდუმაშვილის იდეას იწუნებს და მერობის კანდიდატს პარკის განვითარების გეგმის წარმოდგენას თხოვს. კარგია, რომ მას აქვს ეს ინიციატივა, მაგრამ იქნება მისი კონკრეტული გადაწყვეტის გზებით შემოგთავაზო. რაც შევძელი, ძალიან ბევრი ხედა ერგო და ძალიან ბევრი სკვერი და პარკი აღდგა ამ ქალაქში, მაშინ როცა იმ ხელისუფლების პირობებში, რომლის ასე თქვათ ძალიან ბევრ დანაშაულსაც უყოყმანოდ ახმოვანებდა ზალ უდუმაშვილი, მაშინ არ ქონია მას პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, თუ რატო იჩეღებოდა ქალაქში ხეები. თბილისის მერისგან განსხვავებით ყოფილი იპოდრომის ტერიტორიაზე თბილისის ცენტრალური პარკის მოწყობის იდეა მოსწონს თბილისის საკრებულოს გარემოსდაცვის კომისიის თავმჯდომარეს. შორენა ბუხრაშვილი ამბობს, რომ დედაქალაქისათვის ახალი რეკრეაციული ზონების მოწყობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. თბილისისთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ მისი ნებისმიერი მოქალაქე გვიან, მაგრამ მაინც ფხიზლდება ამ საკითხთან მიმართებაში და ძალიან კარგია, რომ ზალიკოც დაინტერესდა სარეკრეაციო სივრცეებით თბილისის ტერიტორიაზე. მე მივესალმები ნებისმიერი ადამიანის ინიციატივას იმასთან დაკავშირებით, რომ თბილისს ქონდეს რაც შეიძლება მეტი სარეკრეაციო სივრცეები და საჯარო სახალხო სეირნობებისთვის თუ დასვენებისთვის განკუთვნილი ტერიტორიები. იპოდრომის ყოფილი ტერიტორია ივანიშვილის კუთვნილმა კომპანიამ ჟოკეი კლუბისგან 2009 წელს $48 მილიონ შეისყიდა და ამ დრომდე ყოფილი პრემიერის საკუთრებაში რჩება.